პლანეტა მზის სისტემაში მზიდან მესამე პლანეტაა. იგი დედამიწის ტიპის პლანეტებს შორის უდიდესია და სამყაროში ყველაზე ცნობილი ერთადერთი ადგილია, რომელიც დასახლებულია ცოცხალი არსებებით. დედამიწის ზედაპირის უდიდესი ნაწილი წყალს უკავია, მის გარშემო კი ჰაერის გარსი ატმოსფეროა. 22 აპრილი, დედამიწის დღე, 1970 წლიდან აღინიშნება. ეს დღე სენატორმა ჯორჯ ნელსონმა მას შემდეგ დაარქვა, როდესაც სანტა-ბარბარას საბადოდან ნავთობი დაიღვარა, რამაც ოკეანის დაბინძურება და წვიმის წინადასა განადგურება გამოიწყო. ყოველი წლის 22 აპრილს სხვადასხვა აქციაში 175 ქვეყნის 17 000-მდე ორგანიზაციაა მილიონობით მოხალისე დედამიწის საკუთარი გარემოს გაუმჯობესების მიზნით მონაწილეობს. საქართველო 1990 წლის მერე შეუერთდა იმ ქვეყნებს, ვით სადაც დედამიწის დღე აღინიშნება. დედამიწას ძალიან ბევრი პრობლემა ექნება, რაც დღეს აქვს. დედამიწის დღე ემსახურება იმის შეხსენებას, თუ რამდენად ლამაზი და მყინვარია ჩვენი პლანეტა. კაცობრიობამ იცნო, რომ ძალიან დიდი ზარხის წინაშე ვართ. ერთადერთი გზა, რითაც დედამიწის მოვლა შეგვიძლია, არის გარემოს დაცვა. უნდა შევეცადოთ შევზღუდოთ ისეთი ქმედებები, რითაც ზიანს ვაყენებთ ჩვენს პლანეტას. დედამიწა ჩვენი სახლია, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ მასზე, როგორც ჩვენ სახლს ვზრუნავთ. ახლა დედამიწა ავადაა, შველა სჭირდება და ითხოვს. ვამბობთ ყველაფერი კარგადაა, თითქოს ვერ ვხდებოდეთ თითქოს. ახლა დედამიწას გაუჭირდა მარტივი მჯდომარეები მითრობს, სიზმრებს ყველა ჩიტი გაუფრინდა თითქმის მხრისკენ მიხვდა. სადღაც შიშია და მთები ტყვება, სევდა დედამიწას იპყრობს, ღმერთო გევედრები შეგვიწყალე, ყველგან მშვიდობა რომ იყოს. ღმერთო დაგვეხმარე ძალა კვლავ, ფიქრი არ გვაქვს რაც გვპირდობს, თითქოს დედამიწა ავად არის, შიში ეფოსავით გვიპყრობს. ყველას დაეხმარე, ვინც შველას გთხოვს, გარდის ჩაწყნარებისას ცდილობს, ახლა გადასაცდელი ახმაურდა და ძველ სიმშვიდისკენ გვიხვევს. ახლა სხვანაირი განგაშია, შველას დედამიწა ითხოვს, ღმერთო გევედრები დამეხმარე, იმე ჩემი რწმენა გვიტყე. თისპე მთებსა თისპე ქედებს ოქროს ნალი დავაჭედე, დედამიწა დავხატე და ლურჯ კოსმოსში გავაჭედე. ქვარას თანი ჩამოვართვი, ვარსკვლავსაც გავუღილე, მერე მზეს ნოჭი ერთგულად თავს ნატეხი გაუჩნდა. არ დამტვა და არ დამდადა, გამათბო და მომეფერა, ჩემ საყვარელ რაჟთა ერთად ედემის ბაღში გამაჭემა. მეორე გავფრინჯი დედამიწას.